ექსკლუზიურად დანელიებთან 300 ლარი იცი რამდენია? გიშოვნია ოდესმე 300 ლარი. What? აუ, ეხლა არ ხდება. უკაცრავად მეგობრებო. ცხოვრებაში რაღაცეები უნდა დაიკიდო. Хорошо, არ გინდოდა. აწერეთ კომენტარებში ხალხმა ეთანხმებით თუ არა ამ წეს. რა ხდება, Gadmodi. ვაა, ნახე შენ. ადგილები გავცვალეთ. ეგრეა. ცოტა უცნაურია, მაგრამ მგონი მზად ვარ, ხო? და მოგესალმებით მეგობრებო, როგორც მივხვდით, დღეს ჩვენ ვუკვეთავთ ცხვრის გემონებით თეოს ახალი მანქანიდან და შესაბამისად, რადგან მანქანაც თეოსია, ესე აღმოჩნდა რომ მე აქ მომიწია ყოფნა. აბა რა საჭეს ვატრიალებ დღეს მე. საჭეს რომელიც არ არის მრგვალი. თეო რა სიტყვი, ესეთი ამპლუა გირჩევნია თუ ის რო გვერდი ჯდომა და თავისუფლება. რა ესეთი, უფრო მეტი თავისუფლება რა. პირიქით, აქ ჯდომა არის თავისუფლება, სადარდებელი არ გაქვს ატარებელს. რა, შენ აქ კითხვებს დასვა, მე უბრალოდ საჭეს ვატრიალებ. ძალიან კარგი. მოკლედ ამ მანქანაზე ამ ეპიზოდში ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ახალი მატება არის ჩვენს ოჯახში, მაგრამ რაც შეეხება დღევანდელ სტუმრებს, დღეს გვეყოლება სტუმრად უდიპლომო მსახიობი ილო ბეროშვილი და რა თქმა უნდა დიპლომიანი მსახიობი მისი მეუღლე ანი ბებია. ამდენად კარგად იცნობ ანისანი. მე ანის არ ვიცნობ, ილოს ვიცნობ მხოლოდ და ერთად გადაგვიღია პოდკასტები ყავი ილოსთან და ძალიან ბევრი საინტერესო საუბრები გქონდა და დღეს ამაზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მართლა საინტერესო ისეთი კაცური, ბიჭური პრობლემების განხილვაც კი გქონდა ერთად და მოკლედ ილოს ახლა ლაპარაკი არ შეეშლება, მიხარია რომ ანისაც გავიცნობ, ასე რომ ჩავისვათ ხო დროა სტუმრები. აი ეგერ გველოდებია. Hello. ეს როგორ გადავწევ? ერთი წუთი. მე ნახე და ამაშვები. ის ლექტავინა. Very simple. ამას შეხე. Oh my god. Wow. ჩასადებების გაიჩიტა. სისვეცკია. როგორ ხართ მეგობრებო? კარგად, თავად? იცით როგორ კარგად გინეთ? როგორ? უდიპლომო და დიპლომიანი მსახიობი. მექანიკურია, ვიზია პარმე. არ შემიძლია რომ მანქანაზე აუ შეცდი რა მე დავშტარიყავი აქეთკენ რომ მეყურებინე სულამაზ. აუ კიდე იცი რატომ დავშტარიყავი აქეთ? ეს ცალკე არის. შეხედე, ამას მასაჟები აქვს, ფეხი შლის, წვება, აი თვითონ ილოს ეს კამერა. აბა მიაწექე ილო უკან. რა ხდება? აი ხედა, ხუეჭი გაჯობა. აგახვეწები დავსვან. აუ ნახე. მაინც მე უნდა გავიხადო ესე. მოკლედ ეს არის თეოს ახალი მანქანა და ამიტომაც თეოზის საჭესთან დღეს და ამ ჩვენი ფორმატის ელა უკაცრავად მეგობრებო ხوار. თავიანთი პირობა ხوارი. მე ესეთი კარგი ელექტრომანქანა ნანახი არ მაქვს. ვაუ, ეხლა ძალიან როგორი დიდი კომპლიმენტია. ტანზანიაში რო ის აფრიკელები არიან, ხო, აკუნა ჰატე, რაღაცა ეგრევა. გონია რომ რაღაცა მოხდი. მე არ ვიცი შიგნიდან Cybertruck-ი როგორ გამოიყურება რა არის. არა ეს გარედან ეს გაცილებით ლამაზია ვიდრე Cybertruck-ი. ძალიან ხარისხიანია სხვადასხვა უკეთესი ჩინური მოდელები ყოფილა. აბა რა. ნახე? 3 2 1. უნჯო! ეს სპორტული რეჟიმია რა. მე როგორც ტექნიკის ამოვიდა კიდეზე მოდ. ნახე რა. მოკლედ ეს არის IM Motors-ი, ბრენდი ესეთია, IM Motors-ი ქვია, LS7. IM Motors-ი? IM. და ამათი მოტო არის IM what I am. ანუ ის ვარ რაც ვარ და არის ჩინური, ამათი დიზაინერები არიან Aston Martin-ის გუნდის დიზაინია, მაგიტომაც გავს რა. დახვეწილი. მაგრამ ჩინური ბრენდი არის. IM Motors-მა თეონას შენ უნდა ყავდეს ეს მანქანა უეჭველიო რა. კი, მაგრამ იმიტომ რომ მე იმას ვიძახი რომ ეს არის გოგოებისთვის შექმნილი მანქანა. ანუ ყველა დეტალი არის რაღაცა აი ქალურ რაღაც. ან თეოს ელექტრო უნდა და ძალიან. გადაეცით რომ მე ველოდები მამაკაცურ ავტომობილებს, ძალიან გადაცებული ვარ ამ მამაკაცური შემიაზრეთ უკვე შემდეგი მოდელები არის. კი. ჩვენ არც ახლა არ ვიცით სტარება. სტარება. მართლა? მამაშემა ხო იცი სტარება? ნახე, აი ოჯახში ჩვენ არ ვიცით არც ერთმა სტარება. მამაჩემა არ იცი სტარება. პაპაჩემა არ იცოდა სტარება. მოვადექით ამასობაში McDonald's და ხები უკეთავთ ხოლმე არ მიჭამია ერთი წელი. მართლა? აი მაგაზე უნდა მეკითხა. გაზაფხულზე ხდება. ექსკლუზიურად დანელიებთან.
ანუ თან რა შეჭამთ არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ წინ ავტომობილი რასაც შევუკეთავთ, იგი რა გამეორებს და იმედი მაქვს რომ მხოლოდ ერთ ყავას ცოტა ისეთ ავტომობილთან გააჩერე, რომ აი რო იცი რო უეჭვერებს. და რატო შემოიტანეთ ეს წესი? ნუ რაღაცა ამით დავიწყეთ. ეს თქვა და მე გავითარეთ. დაწერეთ კომენტარებში ხალხმა ეთანხმებით თუ არა ამ წესს. გამარჯობათ. წინა მანქანამ რაც შეუყვეთა, იგივე შეკვეთა გაგვიმეორეთ, უბრალოდ არ გვითხრათ რა არის შეკვეთაში. წინა მანქანამ კი არა, არის პრობლემა. კარგით, მადლობა დიდი. შეიძლება მოვიდეს მარტო. აი დიდი შანსია მაგის. პეტერეფრი. ანუ თან ილო მოსული არის მოშიებული, ისე კარგად. ქორწილამდე რო არ ჭამენ ეგრე მოვარღატო. ხო და მეგობრებო, რამდენია გადახვედით ახალ სახლში? წნეთში გადავედით კერძო სახლში. ჯერ კიდე ბოლომდე გადაბარგებლები არა. მართლა? ანუ ახალი გადასულები ხარ. აუ ეს პირველი დღეები არის, აი ყველაზე მაგარი რო იღვიწებ და სასტუმროში რო გონია, თავი რაღაც სხვა გარემო არის. სახლი ხო, მაგრამ ასევე ძალიან რთული იყო ჩვენ შემთხვევაში. ჩვენთან სიყვები. ვაკითხავ და მელია ვნახე. ვა, გამაგარი. მაგრამ ბიჭო, წნეთიდან უმანქანო სიარული ძალიან იწვალეთ. ხო და იცი რა არის სპეციალურად ჩავიგდე თავი იმ დღეში, რომ დააძალო თავს და კი, ზუსტად, იმიტომ რომ არ გიწია ისე ანა ასწავლა სული არასდროს, აი ხაც არ მაქვს სული. მე ვაპირებ. იმიტომ რომ ჩემთვის ბევრად კომფორტულია. საჭირო არის. ტაქსით ვიმგზავრდა. საჭირო არის. მაგრამ იცი რა არის, ბევრად ეკონომიურია, როცა შენი მანქანა ყავს. წარმოიდგინე 20 ლარად თუ 19 ლარად ჩადიხარ ბათუმში დატენილით. დილა როგორ იწყება ხოლმე მეგობრებო თქვენთან? ბავშვებს ვინ აღვიძებს, სკოლა რაღაცა, აი ოჯახი. ჩვენ. ძირითადად. რამდენისები არიან ახლა? 5 და 3. ხო, ჩვენც მანდა ვართ. ჩვენ 7 და 2. უფრო დიდი შუალები. რომელზე იძინებთ თქვენ? 10-ზე ვიძინებთ ხოლმე მაქსიმუმ რა, 10 ნახევარი. ხაზე ხანდახან. არა, ხან ბოლო დროს ხანი არ ვიყავ. და როგორ ანუ შედიან და დაიძინეთ. ერთად შევდივართ, ჩვენც. ვიძინეთ და იძინეთ და ჩვენც ვიძინებთ. არის რომ შობელი არის რომ ჩვენ ვიძინებთ, ეგ არის პრობლემა და ასევე უპირატესობა, რომ ერთად რო შევდივართ და ჩვენ ორივე რო წვებით, უკვე ისინიც ორივე წვებიან. თქვენთან როგორ იძინებთ? მიდის? ამ ბოლო დროს რატომღაც ილომა მოაგდოს გაპრების პერიოდი. ჩაუვარდა. ჩავარდას გაპრების ბავშვებს ჩვენს პერიოდი და გიხსნილობთ. ხშირ შემთხვევაში ჩემთან ერთად წვებიან და ერთად ვიცინებთ. აბა, ილოცოტა. მოგება რაღაცა და სასმელებიო. კარგი არჩევანი იყო. მადლობა და დიდი. კარგი. გაუში ეს ნუმერთან მეგობრებო. და აბა რა გვაქვს? აქ და გავაგზავნოთ ოპა. ორი ფრი. კოკაკოლაც არ დამინავია, ეს ერთი წელი. ანუ აფაზიანც არ დამინავია. ამას არ ჩავდებ, კაი? კი. რა ჯანსაღმებაზე ჩვენ ყოფილა? ეხა დავიწყეთ მაგ ჯანსაღმებაზე და რაღაც. კარგი, მეგობრებო. მე 5 დღეა დავიწყე და ერთი, ჩვენ დაგარღვევით. ვა, სამმაგი აიძიან. ორი, არის უბრალოდ ხორცს რო არ ჭამს ანა ეგ არის ეს. და ეს არის ნაგეტსის ხორცი ითვლება? ნაგეტსის ხორცი ითვლება? არა, ქათამის ხორცი ხო სხვა არა, ნაირია. აი და free. აი ფრის მივიქრომა. ხო და გაძინების ამბავში ესე იგი ანი აძინებს ხოლმე ძირითადად. აგრა გამოდის. ბიჭო, რა არის იცი? დიდი ძალიან გაიზარდა. და ზღაპრებს რო უყვები, უკვე ახალი ისეთი რამე უნდა უთხრა რა, ძალიან სწრაფად იზრდება და კრისტიანო რონალდოზე გიждდება, ეგეც უნდა იყოს ზღაპარში ხდები, ან ისე. და შენ უნდა აიშოუ სპიდი ევასება და ეგეც უნდა იყოს და ერთად მიაკითხეს ჟღლინტიან ბებოს. ჟღლინტიანი ბებო ვინ არის? იცი? ჟღლინტიანი ბებო ბოდიში გვიკვებებით, მაგრამ არის Roblox-ის პერსონაჟი, რომელსაც უნდა გაასწრო. და ამას freestyle-ზე იგონებ შენ. მე ეგეთი ნიჭიერი არ ვარ, ეხლა ვაღიარებ. ან დაგზავნოთ ან რაღაცას ვამატებ ხოლმე freestyle. მაგრამ პატარასთან ზღაპრის მოყოლა არის შეუძლებელი. ანუ რომ დაიწყდა, იყო და არა იყო რა და მერე ბებე წავიდა და თვითონ. აი ხო, მამა, ხო. ხო და მერე ბებემ თქვა რომ არა, ეგრე დავიცინოთ პირიქით. ასე არა. დიხოდებით. უნაობს იქთან ზღაპარს რო უყები უკვე უხარია და მწყვეტი. მაგარია. ერთად როგორ არიან ხოლმე? მეგობრობენ, თამაშობენ. ისე არის ეჭვიანა უფრო სმა, ჩვენ შემთხვევაში რაღაცა აი, ეგ დინამიკა როგორ გადმეთავენ? იმიტომ რომ იცი რა არის? აი ეჭვიანობის ამბავი ძაფრად არ არის. როცა გრძნობს აი ამ ეჭვიანობის ამბავს, გვეუბნება. და მაგალითად ან მე ან ნებისმიერს რა რომ ბებესთან რაღაცა დიდ დროს ატარებ და ჩემთანაც ითამაშებ და პატარა ვერ გეუბნება რა რომ აი ჯერისთან უფრო მეტ დროს ატარებთ და ჩემთან გაატარეთ და მეც ვზივარ ხოლმე და ორივე ერთხმაში ვლაპარაკობს ორივესთან კონტაქტობ ისე რომ არცეც არ ეწყინოს ისეც გაგვიკეთებია რომ მაგალითად ბაღში როცა არიან გამოგვყავს ერთი
და ერთ მთლიან დღეს ვატარებ მასთან ერთად. რა არის იცი ძალიან მნიშვნელოვანი რომ იცოდე მისი ხასიათი როგორიც აი რეებზე რა არის მისი ძალიან სენსიტიური რა უფრო მეტ მოტივაციას აძლევს მე თან ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ რომ შეძლო ის რომ არც გაათამამო მაგრამ ამავე დროს მისცე ის რაც ყველაფერი რაც ჭირდება თქვა და რაც მისთვის მნიშვნელოვანია მაგრამ ამავე დროს ბალანსი დაკავება აუ მოკლედ ამბობენ რომ 5 წლიდანო ბიჭებია გადადიანო უფრო მამისკენო და უფრო მამაზე არიან მიჯაჭვულებიო და მამა არისო მაგალითიო მათთვის და გახდა ახლა ჩემი შვილი 5 წლის და რაღაცა ფეხბურთით არის გატაცებული და ნუ ყოფილი ფეხბურთელი და ცდილობს ავარჯიშოს და ამ ფეხბურთზე საუბრები და ერთხელაც ბაღიდან მოდის ნახატით, სადაც ხატია ფეხბურთის კარი, ამ კარებში თავისი თავი და ილო და მე ჩვენი მეორე შვილი ბებე და ჩვენი ბაჭია სადღაც იქით კუთხეში ანუ პირველად დახატა ის რომ მამასთან ერთად არის და თან ძალიან გამიკვდა მაინც რა ხო მაგათი ხო კი და თან ძალიან გამიხარდა იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის იმის შეგრძნება რომ მამა ხო მის გვერდით არის. კი რა არის ახლა 6 წლის მაგალითად შვილის გახდა ახლა ხანს და მაგასაც მოხდება ძალიან უყვარს მამამისი და უყვარს ხოლმე ამასთან გატარებული დრო. იმ დონემდე რომ გუშინ მაგალითად მე არ მომყვებოდა ჩემთან უბრალოდ არ წამომყვა და ისტერიკა მოახდინა და დაურეკე გიორგის ესე და ესე არ მომყვება რაღაცა და დამტოვე მარტო ანუ ტელეფონზე ვრეკავ მეთქი ეს სიტუაცია დამტოვე მარტო კილასთან მეთქი რა უქნა მე კი დაუტოვე ტელეფონი გადიოთ ახიდან ხო მე რომ მომეშა მე რატო ვერ არ დამიჯერა და არ გამომყვა და გიორგის როლები მაქვს ხანდახან შენ ისეთი რაღაცები გამოგდის რასაც მე ფიზიკურად ვერ შევხედავ ეგ არის მშობლების დილით რომ პატარა დგება ხოლმე ეგეთი რუტინის ნაწილია რომ როგორც კი გაიხვიძებს ანი უნდა დახტეს და უთხეს რომ ვინ გაიხვიძა ოღონდ თან ძახილის ნიშანით კი არ უნდა თქვას რომ ვინ გაიხვიძა ვინ გაიხვიძა ანუ მაგაზე ერთხელ გახსოვს რომ გითხრა რომ კითხვის ნიშნულობ კითხო ისეო რა ეს კი არა რომ ფაქტად კი არა ფასტფუდის ამბავზე მაინტერესებს მეგობრებო ეხლა რა კი ამდენი ჭამა გუწევს დღეს და აგერ უკვე მოგვიწია თქვენზე სანამ გადაღებას დავიწყებდით კითხვით რომ რაღაცა მაქსიმალურად ვცდილობთ და თქვენზეც გითხარით ერთი სიტყვით ადრეც თუ ესე იყავით თუ ეხა და ბავშვების შემთხვევაში როგორ ახერხებთ ხოლმე რაღაც ბალანსის ამბავს იცი რა არის 30-ს რო გადააბიჯებ მგონია რომ ჩვენი ორგანიზმი სხვანაირად მუშაობს უკვე რა და ისე აქტიურად ფასტფუდს ვაღარ მიირთმევ ანუ იყო პერიოდი მაგალითად თეატრალურ პერიოდში რომ სულ ფასტფუდი ტრაფიკება და ხო ანაკონის სუპებს ვჭამდით იმაში რა ქვია აუდიტორიებში და ანუ წარმოიდგენია და არ მაწუხებდა საერთოდ არ მაწუხებდა კი თან იტან რაღაცნაირად ხო კი ზუსტად უძილობასაც იტანს იმის ორ ბავშვს რო გააჩენ უკვე და 30-საც რო გადააბიჯებ მე რა ხვდები რომ ეს ყველაფერი უკვე შემაწუხებელი არის მე არ ვიცი საჭმელების გაკეთება მაგრამ თუ ვაკეთებ ძალიან კარგი გამონდის მაგრამ ესეც რაღაცა мотивაციად ვერ ვაქცია და ხშირ შემთხვევაში აი პირველი რო გაჩნდა და თან საჭმლის კეთება არც მიყვარს არც ვიცი ძირითადად იყო აი სანამ აფთიაქის საჭმელებზე იყო ბავშვი მაგ პერიოდში რა სულ ვიძახებდით იმიტომ რომ დროც არ მქონდა იმისი რომ მაგალითად რაღაცა გამეკეთებინა და იმდენად სულ ბავშვთან მიყავი და ანუ არც მაცდიდა და ეხა ძალიან შეიცვალა ეს ყველაფერი და ფასტფუდს ძალიან იშვიათად ხო ფასტფუდზე მე რა გითხრა ხა ზოგადად აი ეგ არის რა თეორიულად ყველაფერს ხვდები ვემხრობი მაგრამ აი გადაღებები რო გაქვს აი ყოფილია ხაოსია და უცებ გინდა გამარჯობა წინამანქანამ რაც შეუკვეთა იგივე გაგვიმეორეთ ოღონდ არ გითხრათ რა შეუკვეთა მადლობა ნუ ერთი წელი არის უკვე ის ბესადაც ვიყავი შენთან ეგ პოდკასტი შეწყდა და მაინტერესებდა თუ აპირებდი რამეს იმიტომ რომ ეხა პირდაპირ და გულწრფელად გეტყვი შესაძლებლობების პოტენციალის ნიჭიერების დონეზე ბევრზე მეტი და ბევრივით დიდი პოტენციალი გაქვს მაგრამ რატომღაც რაღაცა ესეთ შენი რო დაგეწყო და გეშენებინა ეგ არ მოხდა რა აქამდე და ვნახე რომ ხედავთ ყველა რომ ეხა სხვადასხვა პოდკასტებში სხვადასხვა პროექტებში ჩვენთან ყველასთან სასურველი სტუმარი ხარ ან სასურველი რაღაც პროექტებს აკეთებ იდეალურად და რა მე რო პატარა ვიყავი სკოლაში მაშინ უყურებდი ბოლო-ბოლო შენს პირველ პროექტებს რო დაიწყე და მაგაზე არ ფიქრობ იმიტომ რომ
ხოხები ხა შენისას რო აკეთებ რაღაცას ძალიან საინტერესოა და კი ფიქრობ უბრალოდ რა არის იცი ფიქრობ რამოდენიმე ამბავია რა ერთი რომ რა თქმა უნდა ეხა რაღაცა სერიალის იდეა ოღონდ ჯერ ვერ გავაჟღერებ იმიტომ რომ არ ვარ ბოლომდე რაღაცებს ჩამოყალიბებული მაგრამ შეიძლება რომ ინგლისურ ენოვან სერიალში ცადოთ და ნახოთ მე რა გამოვა აქედან ერთი მაგას ვაპირებ როცა უფრო კონკრეტულად მეცოდინება აუცილებლად მაგასაც ვიტყვი მეორე ვფიქრობ სტენდაპი აი რომ რა არის ჩემი ფორმა სტენდაპი ხო და ეს სტენდაპიც რა სადმე ტარდება მეც მინდა ტარდება რაღაცები სტენდაპი და აი ლაივში რო აკეთებ და რო იცინი და რაღაც აუდიტორიასთან ერთად უყურებ ეგ არის ჩემი აზრით ძალიან მაგარი community და ძალიან სასაცილო არის უფრო იმიტომ რომ ლაივში ხედავ აი მეგობრებო ამასობაში გეტყვით რა მოვიდა და გავაგრძელოთ ესე იგი აუ მგონი მე ეჭვი მაქვს რომ დღეს ანი მარტო ფრიზე გადაატარეთ. არა, შენ პრობლემა. მევანდელს ანუ. ხათამი. ხო. ასხოთა შორის დღეს რო ხორცები და ბურგერები მოგვაყარეს, ეგრე ესეთი არ ყოფილა. მეორე ფრი რო გამოუშვა შეიძლება? სამყარო დიდი გამოცდა. არა. კაი. და chicken ბანანი. chicken banana bodishi. ბანანა. რა კაი იქნებოდა. გადმოგაწოდოთ მოერევით? თუ ქათამს მივაწვეთ. მე ჯერ ქათამს. კაი, მოდი ამას მე გავიწყილებ. ხო და საბოლოოდ ვფიქრობ იმას, რა არის ყველაზე მეტად ჩემი ფორმატი. ერთ-ერთი მე ვფიქრობ რომ არის სტენდაპი, იმიტომ რომ სტენდაპში შეგიძლია რომ რამოდენიმე პერსონაჟის კი გახდე რა. აუცილებლად დაგპატიჟე იყო. ხო, რაღაცა ისტორიებს რო ყვები, შეგიძლია რომ თან განასახიერო, ასე რომ ესეც რაღაც გარკვეულწილად პლუსი იქნებოდა რა. მე მგონი ჩემ ბრალი არა, შენ აქამდე სტენდაპი არ გააკეთე, იმიტომ რომ მე გეუბნებოდი ხოლმე რომ აი თუნდაც რა რაღაცა ხუმრობა იქნებოდა თუ რა. ყოველთვის ვიფიქრე იმაზე, რომ სხვა სამითი გულს ხომ არ ატკე. ანუ სულ ამას იმუშავებოდი, ხო, ვეუბნებოდი და ცოტა დავაკომპლექსებ. შენ ამითი ცოტა ტაბუ დადებულ რაღაცებს ეხები გარკვეულწილად რა. ამაზე მე გააჩნია რო არის ტიპი ადგილზე და განწყობა რა თქმა უნდა გისმის და მე რაც მიხარია ის არის რომ ეხლა რო შევადარო 10 წლის წინ საქართველოში სტენდაპი რო გაგიკეთებინა და ეხლა მაინც ბევრად უფრო მიმღებია ხალხი და ახალი თაობა განსაკუთრებით ვიდრე წინა წლებში იყო. ადრე ეხლა ძალიან შეიძლება მართლა რაღაცა უსიამოვნება მოხსოვდა, იმიტომ რომ რაღაცა გეღადავა იქ ჯდორა ხალხზე რა, შესულიყავ ინტერაქციაში. ვიღაცებს არა ხუმრობების გამო. ხო, აგერ აი მიშა ანტღულაძეს რამდენჯერ შეემთხვა რაღაც პრობლემები, ხო, მისი ხუმრობების გამო რა. საშიში რაღაცა არის სიტუაციები, როცა სტენდოპერობა, ნუ რაღაცა ექსტრემთან არის დაკავშირებული. მაგრამ ერთი ეგა, მაგრამ შენი YouTube-ის შენება მე ჩემსაც ვიტყვი მაინც მე მგონია რომ შეგიძლია რაღაცა კარგი პროექტების პარალელურად ჩვენც რო ვისაუბრეთ წინაზე ჩვენ კრეატორ აკადემია დავიწყეთ ეხლა ზუსტად ეხლა შოთაშორის უკვე Instagram-ის და short form-ის ესე ვთქვათ კონკრეტული მიმართულება კურსი გავაკეთეთ გავტესტეთ მე კრეატორ სამიტი ჩავატარეთ ივენთი Redisson-ში სადაც 150 ადამიანი იყო რაღაც ხელით დადასტურებული ადამიანი წელს ვაპირებთ უკვე 350-400 კაციან რაც პირველი კრეატორ სამიტი ანუ პირველად აღმოჩნდა ისე რომ საქართველოში ივენთი იყო ორგანიზება გაკეთდა სადაც კრეატორ ეკოსისტემის ირგვლივ მიკრიბება ხალხი, ყველა კრეატორი, პლუს კომპანიები, ბრენდები, ვინც კრეატორებთან ურთიერთობაში არიან და რაღაც ძალიან კარგი სამუშაო შეხვედრა გამოვიდა წინა. ეხლა დავიწყეთ. ძალიან კაი იყო, მე ყველა ყოფილები ვიყავით და ძალიან განსხვავებული და რაღაცა აი ახალი fresh იდეების გაცვლა იყო და ყველა დამუხტული გამოვედით მაგ სამით. და ეხლა გვაქვს onboarding-ი იდეაში YouTube-ის მიმართულებით ვაკეთებ, სხვათა შორის ერთ კონკრეტულ კურსს, ჩვენი ეს პლატფორმა არის მთლიანად როცა მე დიდი ხნით ესე ვთქვათ რაღაცა community-ის წევრი ხდები, ჩვენთან პლატფორმაში მატება ასე შემდეგ, მაგრამ ეს კურსი ესე ვთქვათ YouTube-ის long form-ის მიმართულებით ეხლა დავიწყეთ სხვათა შორის და რამდენიმე content creator-იც იქნება, გადავსტურდები უკვე. და იმას ხო, აი ამბავს ვაკეთებთ და მოკლედ თუ მაგაზე დაფიქრდები და იფიქრებ, მე კიდე შეგვიძლია ვისაუბროთ, გავიაროთ რაღაცები, რომ ეგ შენი სურვილი ან შენი ან ანისი, თუ შენ მოვავიდე. მე რამაკლია იცი ყველაზე. რეალობა გადავაქციოთ და დაგანახოთ უფრო მარტივად, აი რა შეიძლება და ეს ამდენი წლის ჩვენი გამოცდილება პირობითად რომ ჩავპაკეთ და ბუსტად გამოვიყენოთ, რომ შენც არ მოგიწევს პირობითად 3 წელი, 4 წელი რაღაცების იმაში გამოცდილებით სწავლაში გატარება რა. და თქვენი ის კიდე ქიმიაც და ერთმანეთის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე. მადლობა ღმერთს ხო, მაგაში რაღაცნაირად იმას შვებით. ორივე თუ არ მიდიხარ სინქრონში, ეგ ერთის ეგ სხვათა შორის ვერ იზამთ მაგას. ეგ სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენი წელია თქვენი ხა ერთად ხართ? აუ, უკვე ჩვენ ხო, აი ჩვენ ხა თებერვლის ბოლოს უზდავაში ხუთწლების 10 წელი. გადავკეთეთ 10 წელი. ესე ხო და რაღაცა ბევრი რამე იცვლება და
ვითარდება და იცვლება გზნობები, ფორმები, არასოდეს არ არის მარტივი, აი ილუზია არ მინდა რომ არავის გქონდეს. განსაკუთრებით როცა ოჯახი იზრდება, იქ უფრო დაწაბულობას იზრდება და რაღაცა უფრო უნდა შრავი. კი. ერთმანეთი უკეთესად გაიცნოთ და ვისწავლოთ კიდეც რაღაცეებს და რა. დახმარება და სხვანაირი შეღავით კაცება. მოკლედ მარტივ თამაშებს ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ სტუდენტთან ერთად რა, სულ რაღაცა ძალიან სერიოზული საუბრები რო არ მოგვიწიოს ხოლმე და თეო ითავსებს ხოლმე ამას, მაგრამ ეხლა რა კი მე ვარ გვერდით, მე ვისწავლ რაღაცა. არ ჩეცედეზე ძალიან ყელში ხوارე გაქვთ ამოსული საუბარი. რაღაცა ესე მგონია გააჩნია მომენტი, ხო, მე ჩეცედე ზოგადად მენატრები. მიწოდე? იდიოტი. ფეხებზე მკიდი ხარ შენს, შენ ნაშებიც, შაო ბანკიც, მზიკოს ყავაც, რომელიც სინამდვილეში ძალიან უგემურია და მთელი თქვენი ერთუჯრედიანი დვიჟენიები. მე წავედი. მოკლედ, რაღაცა ფრაზები გვაქვს ამოღებული, კონკრეტული ფრაზები და მე წავიკითხავ ფრაზებს რა. და თუ გამოიცნობთ ვისი არის რა სერიალიდან. კი, შეცდომიდან არის. კი, რომელი პერსონაჟის რა, თან ესე დავждები რომ არ დაინახოთ. კაი, გამოდი ახლა ისტერიკიდან და მე შევალ. ვინითხრა და ეგეთ. რომელიმე ვაკები იტყოდა. აი, სწორად არის. რომელი ჩიკა რა მქონდა? კი. ჩიკა? მე მეგონა რომ ჩიკა იყო. ხო, უბრალოდ რაღაცა მეთქი. კაი, 300 ლარი იცი რამდენია? გიშოვნია ოდესმე 300 ლარი? თენგოი? ანკა. ანკა? მე მსუქანი ბიჭები მომწონს მამიკოსნაირი. ისა კატატას მაგას ვადა. შენი პირადი თავმოყარეობა გაგაჩნია საერთოდ გოგო შენ? არა, ესე უნდა თქვა. შენი პირადი თავმოყარეობა გაგაჩნია საერთოდ გოგო შენ? დოჩი. აქ ვარ თვალებში გიყურებს და გეუბნებით. ეგრე ხო? Хорошо. შაბო. იმართო ტელევიზიიდან, მაგრამ хорошо. ხო, хорошо. არ გინდოდა? ვიფიქრე რომ იმას მოვიყვან ცოლად რა. აი, კაი საცოლე გოგოა და რავი, ჩვენს გვიყვარდეს რა ერთმანეთი. აი მე ეგეთი გავიგე საერთოდ მახარა? ხო, მაქსიმე. ხო, რა უთხრათ ეს წარმოიდგინე. შენ იმას მოვიყვან რომ საცოლედ კაია, მაგრამ ჩვენს გვიყვარდეს რავი ერთმანეთი. ისე პირადად რო გაიგეთ ამის შესახებ, ჩემი ცოლითა ქალთან ახოეთ მონახაზში. წარმოიდგენდით რომ რამეს რო აი რაღაც ბევრს შეუყვარდებოდა და ამხელა გამოხმაურება ექნებოდა ზოგადად. მაშინ რომ დამიძახეს, კასტინგზეც არ მომეწონა ჩემი თავი, ვცნობდი რომ საერთოდ აზია ვიყავი და მომზადებელი ვიყავი. კი, პირველი გეგონება შენზეა შენი ნახევარი, აი მე ხო ვერ აი ვინმე ჩამიწოს ახლა ჩემი პირველი წელიწადი ნახევარი ჩეცოდოში რო თამაშობდი, ვერ უყურე. იმდენად აცდენილია ყველაფერს, იმიტომ რომ თეორიულად რაც მინდოდა რომ გამოსულიყო, იმას პრაქტიკაში ვერ ვაკეთებდი, იმიტომ რომ ეგრო ყველას შეეძლოს ადამიანებს ხანახან გონიათ ხოლმე რომ და მე რა ბუნებრივია ამას მეც შევდა. არ არის. არა, თუმცა იცი რა არის, მე მქონია შემთხვევები, როცა აი მაგალითად რაღაც ნამუშევარი მინახავს ჩემი და მithქვამს რომ ანუ აქ კი კაია. მე მქონია იშვიათად ეგანე. მე ძალიან იშვიათად. ანუ რაც ძალიან მომწონს იშვიათია და ხო, სხვათა შორის მას პროდუქტი არ არის ხოლმე, აი მილიონიანი ნახვები არ არის ხოლმე ჩემს YouTube ვიდეოზე, რომელიც მომწონს. აუ, ეგ რატოა ეგრე, ჩვენაც მოგწონს რომ არ ვარდება და ანუ რაც უბრალოდ რაღაც და შენი გატრიალებული ვერსია არავის არ ვასწოს იმდენად როგორიც აი ეს რაღაცა უფრო ბრო და ეს ნამდვილი. თან ახლა ის სადმედი ვარ? სად? მე მგონი ხორცები გვეყოფა და ბურგერები. და წავიდეთ კბილის. ამაი. კბილი? სად? ჩვენ გავხსენთ თუ გეძებაც მეტია. ვიცი როგორ არ ვიცი. ამაირა? ამაი არის იაპონური. აუ ეს ვიცი, ვიცი, კუმპულა ისინი რო აი ხო, ჭამჭამჭა მაგარი აი ძალიან. პროდუქტი მე ვარ სომის მონა. ყველანაირ წყობაში, ყველანაირად მიყვარს სომი. ხო არიან ადამიანები რომ ხორცს თუ არ შეჭამენ ვერცხებია, მე ვარ მასა სომე. სანამ ამაიში მივალთ, ოღონდ ამაის დრაივ-თრუ არ აქვს, გადავალთ და ანკად მოვიტანთ, ან გადავიდეთ, როგორც აგვიხარდება. ესე იგი, რომელი უფრო რა, ეგეთია. მე ვიტყვი რაღაც საკითხს და თქვენ თქვით რომელი უფრო რა. აბა წავიდა. თეო შენ შეგვიძლია შეგადაში. ჩვენს ეს ნაჩხუბრები ვართ და ახლა უფრო რო ვიჩხუბებთ და ესე წავალთ ხა? ჩეთ, არა. რომელი უფრო მეც ლაპარაკობს? ხოც ეს ერთი პერიოდი მეგონა რომ მე უფრო მეც ლაპარაკობდი, მაგრამ არა იმ. მაგრამ გადაგიჭირა. მაგრამ მე რამეს ვიტყვი რომ სულ უფრო იმიტომ რომ მოსმენა არ იცის. მე არა. ნუ რა, შეუძლია ლაპარაკი და მე არ ვიცი.
აი, არ მინდა გავახსენო. ჩვენ ვიდეოებზე დავხსენიან ხოლმე, რომ არ არის თვითონ ერთმანეთს ლაპარაკი. არც ერთმანეთს და არც სტუმრებს უგო ჩხურებიან. ჩვენც ერთობა ბევრს ლაპარაკობთ, რა ვიცი. ჯიბში ვდგებით ხოლმე. რომელი უფრო დიდხანს ემზადება სახლიდან გასასვლელად? ჩვენ მარტივი პასუხი გვაქვს მაგაზე და რა ვიტყვი. იდეაში ანი უფრო უნდება დიდხანს. მე რა მემართება ხოლმე, ნახე. უფრო ადრე ვარ ხოლმე მზად, მაგრამ როცა უნდა გავიდეთ, აღმოჩნდება რომ ბოლომდე მზად არ. და საბოლოოდ მაინც ისახება. ხოლოს მე ველოდები იყო. შეიძლება მას ველოდებოდე მე 20 წუთი როდის გადაივლებს გამო რაღაცა, მაგრამ რომ უნდა გავიდეთ, მე მაინც ისე აღმოჩნდება რომ ლიფტში უნდა მელოდოს 1-3. მადლობა რომ სიმართლე და ამ ეს ყველაფერი დაინახე შეკითხება. ხედავ. რომელი უფრო მეტ დროს, აუ, ეხა ატყდება. რა. ორი ფრონტი. რომელი უფრო მეტ დროს ატარებს ბავშვებთან? მე ვფიქრობ რომ ცოტა ოდნავ უფრო მეტად ანი თუ ამბობთ რომ ეს მასე ზუსტად ჩემი პასუხია. ცოტა უფრო მეტად, იმიტომ რომ ხანდახან არა რატო შეიძლება უფრო მეტად მომიწიოს რაღაცების გასვლა, თუმცა ეგ ბალანსი. ეხა ამ ბოლო დროს მე უფრო გავდივარ ვიდრე შენ. გაბალანსეთ. რომელი უფრო მეტ დროს ატარებს სოციალურ ქსელებში? არის ჩქარი, ნელა. სოციალურ ქსელებში ანი. ანუ ტელეფონში არის ილო, მაგრამ სოციალურ ქსელებში არა და ვეხმეწები რომ ინსტაგრამზე იყავი და TikTok-ზე იყავი და შანსი არ არის. ხო, მაგრამ გაჩნია ალგორითმს რას მიაჩვევ და ხა შენ რასაც სკროლავ ის არაფერში არ გადგება. და მე მინდა რომ წაადგეს. და ნუ მე ვარ არის ახვიდე აუ რა უყურებთ რა. ხო, როლისთვის იმაშებია მოღამა. არა მარტო. კარგი, რომელი უფრო ემზადება გადაღების წინ? გულისხმობ მომზადებას არა ვიზუალურად, თუნდაც ხო. აუ, და ვინ უფრო freestyle-ზე. გაუტანელი ვარ, წანაუტანელი ვარ. მე გადაღება მაქვს. ანუ იმდენად ვარ საქმეზე. ან იმდენად რომ მე ხო ხასიათს ვიფუჭებ, ილოსაც ხო ვიფუჭებ, ბავშვებსაც ხო სოფავს, სამწუხაროდ, მაგრამ ვაღიარებ. ვაუ, აი მეც მაგ ისინი. და ან ილო მყავს როგორ იცი, ლაიფ ცოტა გაფანტული. და მithumetas ერთად თუ მაქვს რამე გადაღება, აი ესეთი ტოქსიკური ვარ, აი ხან მინდა რომ აი ჩემი თავს რაღაცა გავუკეთო, მაგრამ ვერ ვუკეთებ. არა, ეგრე ძალიან არის პროდუქტი, მაგრამ მინდა რომ კარგი შედეგი იყოს. აი მეც ეგრე ვარ. ადამიანს თავისებურად შეუძლია მივიდეს რაღაც წერტილა. წერტილა ვაფშე სხვადასხვა გზებით. ამიტომ ყველას თავის თემა აქვს, როგორ მივარ, ანერად მივარ, ძალიან ბევრი მიზეზი. ანუ მეგობრებო, ცხოვრებაში რაღაცეები უნდა დაიკიდოთ. ანუ მე მაგალითად ეგ მე ვისაუბრე. მე ვერ ვიკიდე. მე გიორგის ეძახი მაკრო მენეჯერს. მე ვეძახი მყიდიას. ფრილმანებში უნდა ჩაგეთქოს. ამ სახში მოვედი და როცა ანუ პირიქით არის არა? ხო, ანუ ეს არის ადამიანის მართლა რიტმზე, რომ აი მე სხვა რიტმზე ვარ რა. და მოდუნებული მშობელი ვარ, ეს უფრო ისეთი არა. ყველაფერზე ისტრესება. აი, რომელი უფრო ჯანსაღად იკვებება? მე რა თქმა უნდა. აი, მან გამარჯვებული არის ანი. რომელი უფრო გვიან იღვიძებს? მე ერთი პერიოდი არ გახსოვს. არა, ერთი პერიოდი სულ შენებუწებდი, მაგრამ ეგეც ჩამატე რა. არ არის. ვინ უფრო ხშირად აკეთებს ყავას, ჩამატე. ვინ უფრო ხშირად აკეთებს ყავას? მე. ხო, მაგრამ ეხლა ეს ბოლო პერიოდი რამდენიმე ხელით თუ- დაძაბულები რო ვართ, არა, ამის გაკეთებული ყავაც არ მინდა. ეგ ხო, ჩვენ აუ, ეგ ძალიან მკვიდრ ფორმა არის. იმენა აზრი არა. ყავა, მე არც ვაკეთებ, ხო ხტები, იმიტომ რომ ვიცი რომ შევთავაზ და ასე უკვე შანსი. ახალი დასაწყისი იქნება. ხო. მოკლედ, რაც არ უნდა ნაჩხურები იყოს, მე ძალიან მიყვარს. ani და მინდა რომ ვიცით ცოლია, მაგრამ მინდა რომ ცოლათაც მოვიყვანო. რას და როგორ ეხლა წინასწარ აღარ ვიცი. ჩვენ ხო ესეც რაცაც ვაპირებ. ცოქვარი არ ვარ. ანუ იდეაში ეხლა ჯვარი დაწერილია. არც ხელი არ გვაქვს და არც ხელი გვაქვს მართლა? მოწერილი, მაგრამ ვაპირებ. აი, აუ ბავშვებიც აცილე. რო იყვნენ რა. დაწელზე არა, მანამდე შეიძლება ფორმალურად ის არაფერია. ფილმებში რო არის ხოლმე. რომ გადავიხოთ თან ესეც რა. ძალიან მაგარი იქნება. ვაუ. მეგობრებო, მოვედით ამასობაში ამაისთან და შეგვიძლია ამაი დავაგებოთ, მაგრამ წამოვიღოთ თეო რას ფიქრობ და დავაწვეთ გზაში უკან. დავბრუნდით ამასობაში და ამასობაში დაგემოვნების ვიდეოს ეს გამოვივა. ორივე თქვენია, ამაის. კაი, აბა გავსინჯოთ ეხლა ეს სიფუმფუ. აბა აუ ეს არის რაღაცა ნუ რა. და სანამ სიჩუმეა დავაგემოვნებ, თუნდაც რომ ნაბეღლავი არის ჩემი არხის სპონსორი და უღრმესი მადლობა ნაბეღლავს და სხვათა შორის წყალი თუ გინდათ მეგობრებო, ვახმაროთ წყალსაც გადმოგაწვეთ, თქვენზე დაიდეთ. თუ დაგჭირდებათ. ძალიან როგორია? ძალიან კაია. არის ხაეროვანი. სირბილის ანი არის სირბილეზე ნუ აი საჭმელებში ისე მოწონს ფუმფულა რაღაცეები და ჩვენც ძალიან დიდი შუალედი ქონდა ყველა შორის. საოცრება. აი ხა შენ შოკოლადი რო გასინჯო? აუ შოკოლადი ძალიან საინტერესოა. ვისაც ეს შოკოლადი არ ფეთქი მოეწონება, მე იმ ადამიანს ვერ ვაკლიებ. ვერენდო მის მე გემოვნებაში მეგობრები. მე გამოვიწევარ. კბილიც არის, მჟავეც არის, მარილიანიც. თან ძალიან ტკბილი არ არის, ფისტას ეგაა. აუ ლევსი. ძალიან მაგარი დესერტია, ოღონდ მართლა.
ილო შეგვიძლია როცა ნაჩხობრები ვიქნებით, ამით შემომირიგო ხოლმე. ყავით კი არა. აუცილებლად ვეცდა რა. აი, ამაით. ეგ არის, თავარია გამოსდე ჩავაბარეთ. მე ძალიან მინდა გავსინჯო New Heaven pizza ესე ქვია რა, New Heaven სტილის pizza რა. დაბადება ბოდიში რა, ანუ ესე ხო. ვერ ვითმენ დაბადების დღეს მინდა ამის ტორტი. გვაქვს სხვადასხვა ტორტებს ვაკეთებ ხო? ეოს ყველა წინადადების დღეზე. ისეთი კარგია, კარგ ხასიათზე დამაკედა. დავიწყე ახლა საუბარი, всё, აღარ გაცდილო. აუ მიდი კაცო. დაგვიბრუნდა. ხოლმე კაი ხასიათზე ვიყო, ხო? დაგვიბრუნდა. ანი, ესე იგი, აქ თავიდან უნდა მოსულიყავ და მერე წავსულიყავ. ხო, ჯერ ეს უნდა გვეჭამა. აუ რა კაია, რომ პატარა არ არის და არ დამაკოდა პირიქით, ვეღარ იმახსოვრე. ხო, აი ეგ არის. მაგაზე დაუბერია მე. ზოგადად ჩვენება რო დიდია. ან როცა დესერტი მithumetes მაკლდება, ხო? თურმე თკბილის კალი ყოფილა, როგორ შეიცვალა არა, თკბილი არ მიყვარს საერთოდ. მართლა? არ მიყვარს თკბილი. სამომავლო გეგმები რა არის, მეგობრებო, რამე ისეთი არის ის გაზი, რასაც შევძლებთ. სოციმედია მიმართულებით, პროექტების მიმართულებით, არ ვიცი, ოჯახი, ამბები, გეგმები. ერთი რაც გითხარი რომ აი სერიალთან დაკავშირებით ნახოთ, წინ ჯერ ვერ ვამბობ, მაგრამ ძალიან კაი რეჟისორია, იცის ყველა. რეჟისორი მოკლედ და რა ვიცი, ვაპირებთ რომ რაღაცა ინგლისურენოვანი პროექტი გავაკეთოთ. მერე გეგმებში ასევე შედის რომ ჩვენ გვინდა რომ ახლა ახალსახლში რომ გადავედით და წნეთში რომ ვართ. აქედან გამომდინარე ახლა კერძო სახლია რაღაცა თვით რომ დამატებით იძლევა კიდე რაღაცა კონტენტის გაკეთების საშუალებას. თუნდაც ის YouTube-ი მეგობრებო. ხო, YouTube-ს გულისხმობ. ამიტომ მაგასაც გვინდა სახე მიცეთ და ჩვენი ქორწილის ამბავიც გვინდა რომ რაღაცნაირად ავსახოთ და მე ეს გავაზიაროთ. აი, ქორწილია ყველაზე პირველი გეგმა რა. მე არ ვიცი ჯერ თანახმა ვარ თუ არა. ხელს ვითხოვ. გაჩნდა კვირაში რამდენჯერ მარჭმევა ამ გემრიელობას მაგის ქორწილში დაგახვედრებთ. ქორწილის კეიკი. აუ, ერთი კითხვა მაქვს რა, ილო. და მე გააგრძელებ. თქვენთან მაქვს ერთი კითხვა. აი, როგორი მუშაობა გირჩევნიათ? აი, რაღაც კომპანიაში იყოთ და ახლა თქვენ კომპანიას არ გულისხმობთ, ის ერა დაქირავებულად როცა. ხო. და მაგალითად 1 წლიანი ან 6 თვიანი კონტრაქტი გქონდეთ, თუ აი ნახე მაგალითად, აი პირობითად ავიღოთ, რომ რაღაც კომპანიაში თვეში გადაგიხდიან, ისე რომ ვთქვათ 10,000. და 6 თვიან ხელშეკრულებას დაგიდებენ ან 1 წელს. გარანტირებული ის. მაგრამ შენ ასევე, ანუ იგივენაირად 10,000-ის საშუალება მოგცეთ სხვა კომპანიები ესე რა ერთჯერად. ანუ რომელი გირჩევნიათ? ხო, შენ პასუხობ თუ მე ძალიან კაფეო. მე თავისუფლება მირჩევნია. 10,000 კი არა, 50,000, ანუ იმდენი, ამიტომ იმუშავე და ვიპახავე. და ეგ იყო ჩემი მიზანი, რომ ყოფილიყავი თავისუფალი. ხო და ეგ აი უბრალოდ გამორიცხული არის, რომ რაღაცა სამსახურში მუშაობა 10 დავიწყო, იმიტომ რომ ნუ უკვე ისევ აქ ესე ვთქვათ, გემო გაგებია. ხან ყოველდღიურად იცი როგორ ვარ. არა, ადრეც მაგას ვფიქრობდი. იმედენ პროექტზე დავრბივარ, დავხდივარ. ინფლუენსინგი ჩემი კომპანია Coptertech-ი, სადაც DJ-ის წარმომადგენლობა ეკო. ამის გარდა ჩვენ ამის YouTube-ი, ჩემი YouTube-ის გარდა აკადემია. მარტივად ვიტყვი რა, ჩემი YouTube-ის გარდა 1-4 YouTube-ს კიდევ ამენეჯმენტებ. ჩემთვის უბრალოდ მაქვს დაახლოებით 4-5 არხი მისახედი გვაქვს, ქართული, გულისხმობ ჩემი მიჯიდის სკვადი, ამისი არხი, ასე შემდეგ, პლუს კიდე Faceless channel-ებზე არ ვიტყვი, რომელიც რაღაც 10 არხი ცალკე მაგარა ქართული, მაგრამ ამის გარდა კომპანიების, ანუ კომპანიებს უკეთებთ, ვისაც YouTube-ზე შემოსვლა უნდა, ჩვენ უკეთებთ სრულ, ესე ვთქვათ, სტრატეგია, მენეჯმენტი, პროდაქშენი ყველაფერს. მოკლედ არ მოიწყენ რა. ეხლა ბოლო პროექტი კიდე ვისოლისთვის დავიწყეთ და ესეთ რაღაცებს ვაკეთებ და ამის გარდა ჩვენი კონტენტი და შესაბამისად მაგ დროს ეხლა ეგ კითხვა რომ დასვი თუ ვინმეს ეგ საკითხი უდგას, მე მგონია რომ თავიდან თუნდაც პირველი 5 თვე 10 არ გქონდეს პირობითად ვამბობთ და რაღაცაც პირობითად გქონდეს 3, ეს 6 თვე გავიჭირო და მე 20 მქონდეს მირჩევნია რა და მე მჯერა რომ ეგ არის შენების პროცესი, აგურის და ბლოკებს რო ადებდა რომ შენდება, ეგეთი არის. ამიტომ არა ყოველთვის მირჩევნია რომ პირობითად საკუთარ არხებზე ითანამშრომლობ ვიღაცასთან, კომპანიასთან, თუნდაც და იმან 2 ლარი გადამიხადოს, ვიდრე მისი კომპანიის სახე ვიყო და თუნდაც 5 ლარი გადამიხადოს. იმიტომ რომ არც ის კონტენტი მრჩება, არც არაფერი და ჩასქროლვადი ტიპი ვიჩიტები რა და ერთჯერადი ფული არის რა. და ამიტომ მგონია რომ აი საკუთარი უნდა აშენო ადამიანმა რა. ვიტყვეთ ჩვენ აი პატარა კითხვა. ეხლა კიდე ერთი კითხვა მაქვს. გიორგი, შენ სკროლავ სოციმედიაში, ანუ ხარ? კი, მაგრამ არ აღიარა.
ცოტა ზომიერად სკროლავ ძალიან. ასე თუ ისე იცი რაც ხდება რა. ჩემ გასაგონად ყველა ერთმანეთს თქვენი აზრით დაემსგავსა თუ არ დაემსგავსა? იცი რა? ერთნაირ კონტენტს ხარ თავაზობენ ხარ? ერთნაირში რას გულის. მე მაგას ყოველთვის ვადარებ ხოლმე ძველ დროს, როცა ნატრულობდით ხოლმე რომ უფრო მეტი ხალხი იყოს ამ სფეროში და ხო, იმიტომ რომ კომპანიები არ გეთანამშრომლობენ, ანუ არ იცოდნენ ვინები იყავით ეს რაღაც ინფლუენსინგი არ წარმოედგინათ რომ რაღაცა თემა YouTube-ით სერიოზულად არ აღიქმებოდა. რეკლამა, ანუ რა რეკლამა უნდა გააკეთო ისეთი რომ გვიღირდეს რაღაც თანამშრომლობა და ეხლა ეგ გვიხარია რომ იმდენად ბევრი და მრავალფეროვანი არჩევანია, კი რა თქმა უნდა ზოგიერთი ეხლა ერთმანეთს ემსგავსა და ყოველთვის ეგრე იყო რომ რაღაცა გააქვს შენ ისა ინსპირაციის წერტილი, ჩვენ ეხლა ზოგი არის ადგილობრივები, ზოგი არის უცხოელები, ამიტომ ბევრი რაღაცა მეორდება და არის თქვენია ცხოვრებაში ისეთი მომენტები, რომ არ გინდა სოციქსებებში გააზიარო შენი თავი და შენი ცხოვრება. ოღონდ პერიოდულობა არის. რაღაცა მომენტი პერიოდი ხარ ძალიან აქტიური, ყოველდღე აღიარებ, აზიარებ ყველაფერს და ბუნებრივად მოდის რა, არც რაღაც გეზღუდებ რაღაცა, შეიძლება კომენტარმა გამოიწვიოს მე ეს რაღაც კარგი ხო ჩაკეტვა ან რაღაც ინსპირაციის ესე თქვა შეზღუდვა, ან შეიძლება რაღაცა სხვა, უბრალოდ რაღაც დეპრესიულად გრძნობ თავს, ან ხასიათზე არ ხარ, ან არ მოგწონს შენი თავი 1000 რაღაც მიზეზი არსებობს, რატომაც ეხლა როცა პასუხისგებლობა მაქვს აღებული, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ჩემით შექმნილ კონტენტს ვქმნი ხოლმე მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება 2-3 დღე, 1 კვირა, 2 კვირაც, 1 თვეც ისე გავიდეს, რომ არაფერი დიდად არ გამეზიარება. სახეობის შემთხვევაში ქორთული არის. ხო შეიძლება რომ განწყობა ჰქონდეს ან დეპრესია ან ცუდად იყო და მაინც უნდა ითამაშო, გაიხსნა და ჰოპ, ეგრევე გადაიქცა და ძალიან რთული არის ალბათ. მე რო ვიხდი რომ მაგის ენერგია და რესურსი აღარ მაქვს, მაგიტომაც აღარ მინდა მსახიობობა. საერთოდ რამდენი ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ მე რო ვიყო ეხა ჯიმკერივით ან მე რო ვიყო იმასავით რომ დიდება ყველაფერი გააქვს, მაგრამ თითოეული მაგ ადამიანის ისტორიები რო ნახოთ, ანუ უამრავი პრობლემებით არის საოცრად და 1000 რაღაცა კიდე რასაც აქედან თითქოს ვერ თავარი ის არის რომ მაინც ადამიანი მოკდავი ხარ და ამხელა წარმატებას რო აღწევ და ეს ყველაფერი შენია რომ 3 Golden Globe-ი და იქით ოსკარი 2 და რეალურად შეიძლება ზოგიერთი მარტოა. ანუ ვერ არის კარგად, ანუ არ მისცა, არ ყველაფრიდან რომ შეიძლება მარტო შედიოდეს. დიდ ხრელს ამოუსებდა და ყველაზე, მაგრამ არა, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ სახეობები ცუდად კი არ არიან, კაცო, ყველანი კარგად არიან, შვენივრად ერთობიან, არიან, ოჯახები ყავს. მაგაში მე ხო და ვერ გონი ოჯახებშია ეგ გამოსავალი. მაგრამ ანუ იმის თქვა, მინდა რომ ეგ არ არის გარანტი იმისი, რომ ავტომატურად ვიღაცა სახეობები კარგად არიან, ახლა აგერ ჯასტინ ბიბერის ამბავიც რო აიღო და კიდე რამდენი ისტორია ეგეთი, ხო? მე მგონი ყველა მსახიობი ვინც ირჩევს მსახიობობას ყველას აქვს ძალიან დიდი პრობლემა ბავშვობის რაღაცა უდიდესი ტრამვა რომლის გამოხატვა და დაცლა სჭირდება ამ პროფესიაში რატომღაც ეგრე მგონია. ოკეი. ეს იქნება რომ მაგალითად რისთვის გინდა მსახიობობა, რომ იყო ცნობილი, ხალხს უყვარდა, უკვე ბავშვობაში მიღებული დანაკლისი არის სიყვარულის. და აი ასევე რა რაღაც ან მგონია რომ აი ყველა მსახიობი არის ძალიან ტრამვირებული და უნდა მიხედონ ამას, იმიტომ რომ სულ სცენაზე თამაში და სხვადასხვა როლის მორგება ვერ გადაალახინებს იმას, რაც შიგნიდან არის. რეალურად ის არ ხდება, რაც გაახარ. ეგ ერთი და მეორე კიდე ყველა რო ეხლა ცნობილ მსახიობებს რო უყურებს და ესეთი რაღაც ძალიან იჭერები არიან და რამდენს მიაღწიეს, იმას ვერ ხვდებიან რომ რამდენი კასტინგი, რამდენი მცდელობა, რამდენი წელი, ტიპები ყოფილა რომ 12 წელი ვარო ამაშიო, ანუ მსახიობობას რო ვაწვევიო და მე უცებ რაღაც ერთ მშვენიერ დღეს უცებ ხო სპაიდერმენის როლზე დაანტიცეს როლი რომელმაც ეგრევე გაიტანა და გაიტანა всё ანუ მარტო ეგ კი არა, ნინიძე მერაბ ნინიძე მაგალითად ძალიან დიდი ხანი მონანიებაში თამაშობდა, ფილმებში თამაშობდა, მათ შორის ზოგიერთ რუსულ ფილმში თამაშობდა, ჰოუმლენდში თამაშობდა, მაგრამ სანამ ჰოუმლენდამდე მიხვალ, მერე ერთმა უნგრელმა რეჟისორმა გადაიღო ფილმი, სადაც ეს მონაწილეობდა და ძალიან კარგი და რეზონანსული იყო, მოკლედ, იმიტომ რომ ხვარი რომ ქიმია შედგა რეჟისორსა და მსახიობს შორის, თან იმას უნდოდა იმენა მერაბ ნინიძე, ისეთი კარგი გამოვიდა, რომ ყურადღება
მიიქცია საერთაშორისო რაღაცა სხვადასხვა ტიპების და მე დაუძახეს იმაში რა ქვია ჰოუმლენდში და რა ქვია მაფიაზე ბრიტანეთის მაფიაზე რო იყო ერთ აღარ მახსოვს მანდაც ანუ სადღაც გამართლებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუმცა ეს გამართლება არ მანამდე ადამიანები ამ წლებია შეიძლება შრომობდე და უბრალოდ ეს გამართლება მოვიდეს ცოტა გვიან რა ეს გამართლებას არ გულისხმობ არაფერს უარაკეთებ და რო გიმართლებს მაგრამ მაგ ხელ ასპარეზზე რო გადიხარ ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა როლი შეასრულო რომელიც აი გავარდება რა როგორც აი ვიდეო რომ დავირუსტეს ეგრე და მე გაიჩიტები box office ტიპი და რაც ამ კარგი მსახიობი იყო თუ პროექტი არ შეიკრა და რეჟისორი არ არის კარგი შანსი არ არის რომ იქ შენ თავი გამოაყენოს და გამორიცხულია ამიტომ ამბობ რომ ანუ რეჟისორი ჩემი აზრით პირველია და რა საინტერესოა ისე ხო რომ აი მსახიობობა ბავშვობიდან შეიძლება გინდოდეს საოცნებო რაღაცა. აი რეჟისორობა უნდა ხოლმე ვინმეს ესე ბავშვობიდან. მე ოპერატორობა მინდა და როცა სამსახიობოზე სწავლობდი თეატრალურში, მაგ დროს ოპერატორობა მინდა. ხო და ამიტომ შეგიძლია ეგოცნება აისრულო და ერთად YouTube-ი დაიწყოთ და უღრმესი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან სასიამოვნო იყო პირადად კიდე ესე გაცნობა და ამდენ საინტერესო რაღაცაზე საუბარი. და რა ვიცი, იმედია კიდე მოგვიწევს ერთად რაღაცეების გაკეთება და YouTube-ს თუ დაიწყებთ, კიდე უფრო გაგვიხარდება და ჩვენც რასაც შევძლებთ, ვიზამთ. არ დაგავიწყეთ მეგობრებო, გამოიწეროთ ჩვენი არხი, დააჭიროთ subscribe-ს და თუ კიდე ვინმე დარჩა ადამიანი ისეთი, ვისაც არ აქვს გამოწერილი? არ აქვს გამოწერილი არხიც, მაგრამ ასევე აღწერაში იქნება Instagram-ები, ილოსიც, ანისიც, ჩვენიც იქვე სადმე და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა დროებით.